ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მოგესალმებით მეგობრებო, ვიმყოფებით მაღაზიათა ქსელ კალიბრში, რუსთავის ფილიალში, რომელიც მდებარეობს კოსტავას 23 ნომერში. დავიმახსოვრე ხო? მეთქი შეეშლება მეთქი და ამჯერად ჩამივიღდა კოზი ნაცარში. ირაკლის აქვს დღეს ძალიან საინტერესო ვერსია, რომელიც არის წესით ამერიკული წარმოება უნდა იყოს, ხო, თვითონ სახელიდან გამომდინარე, მაგრამ ფირმა ამერიკულია, კი ბატონო, ვინჩესტერის ფირმა, რომელიც ვინჩესტერის ფირმის მცირე კალიბრიანი შეშხანები გვაქვს, რომლებიც რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, და უკვე შემდგომ გასაკვირი არ არის, იმიტომ რომ ბევრი იარაღი წარმოება თურქეთში. ეს კონკრეტული მოდელებიც ნაწარმოებია თურქეთში. რა თქმა უნდა, ამერიკული ხარისხითა და ამერიკული ზედამხედველობის ქვეშ. ხარისხის კონტროლის ამბავი მხედველობაში. დიახ. ორი ვარიანტი გვაქვს წარმოდგენილი. ეს არის მაქსიმალურად შემსუბუქებული 22 LR-ები, ცოტა შორეული წარსულიდან გეტყვით, რომ ამ კალიბრის ტყვით ნადირობა და ზოგადად ფლობა კანონგარეშე იყო კომუნისტების დროს მაქსაუბარი ეგრეთ წოდებული საბჭოთა კავშირის პერიოდში. ეხლა ნადირობა შეიძლება ამ კალიბრით, გვაძლევს კანონმდებლობა საშუალებას და საკუთრებაში ფლობაც გადატანის უფლებით. და ძალიან კარგი საშუალებაა სავარჯიშოდ, მიუხედავად იმისა, რომ ეს კალიბრი მოიაზრება როგორც სპორტული კალიბრი, ნადირობაც საკმაოდ წარმატებულად შეიძლება ისეთ გარეულ ფრინველებზე, რომლებიც ჩამონათვალთან ნუსხაშია, მოსადენდებელი ფრინველთა ჩამონათვალთან ნუსხაშია, დიდი ზომის ფრინველები და პატარა ზომის ცხოველები. ბატი მაგალითად არ გიშვებს ისე ახლოს ჩვენთან საქართველოში, რომ მასზე მოახერხო გლუვი ლულით ნადირობა, ხო, მიპარვით. პრობლემურია კი. პრობლემური არის და 22 LR-ის შემთხვევაში გაცილებით უფრო მარტივდება ეგ ამბავი. კი ბატონო. და რატო რომ დისტანცია აქვს საკმაოდ ისეთი კარგი, ხო? სასურველი დისტანცია. საკმაოდ საშუალო რა შეიძლება ჩაითვალოს ამის სანადირო დისტანცია. მოდი ასე ვთქვათ, ამ კალიბრის ვაზნებს ოდითგანვე, რუსული წარმოების ვაზნებს ოდითგანვე ეწერა, რომ საშიში იყო კილომეტრ-ნახევრის მანძილზე, ეტყვია მიფრინოდა, გაცილებით ჩორს მიფრინავს, მაგრამ კილომეტრ-ნახევრის საშიშია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეფექტური ცეცხლის მანძილი არ ცილდება 100 მეტრს. დამიზნებით სროლის დროს, ისიც კარგი ოპტიკითა და კარგი სროლით. იმიტომ რომ ეტყვია საკმაოდ დაბალ იმპულსურია და დახრა ტრაექტორია საკმაოდ ისეთი მრუდე წვი აქვს რა, ანუ მალე იხიწყებს, მალე ვარდება. მაგრამ ოპტიკის სროლის შემთხვევაში ამ ტრაექტორიის გათვლა შესაძლებელია გამოცდილებიდან, საკუთარი გამოცდილებიდან ვიძახი და 150-200 მეტრამდე შეიძლება უსტის სროლის განხორციელება. კარგი ვაზნები. რამდენად მდგრადი არის ქარის ამბავში? ტყვია სუსტია წონით და ქარებზე რა თქმა უნდა განიცდის ეგრეთ წოდებულ წომილებებს. მე ვიძახი აი შედარებით უფრო წყნარ ამითში ნორმალურ პირობებში სროლის დროს, თორე ქარში და აგრეგატში ხო რა თქმა უნდა 22 LR-ს კი არა 300 რო კალიბრი. ანუ საშუალო ნიავიც კი შესაძლებელი აღმოჩნდეს, რომ სამიზიდან აგაცილოს, ხო? 100%-ზე სისტემაში რა იმოქმედებს რაღაც პროცენტულად. მცირე ზომის ცხოველებზე როგორი შეიძლება იყოს? მელა, ტურა, მაგალითად, ყოფილი შემთხვევაა გელიც მონადირებია და მე მეცაც გეტყვით, იმ დღეს უყურებდი რუსეთის ერთ-ერთ სამონადირეოში მოინადირეს ამ კალიბრით, ნახევარautomaტური კონდოტა ეს ვარიანტი. მოინადირეს ლოსი, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს. ხო, ალბათ გააჩნია სათხოველი. რა თქმა უნდა, გარკვეული მანძილის დიეს მე მიყვნენ ამ ლოსს, მაგრამ ლეტარული შედეგი დადგა. გასაგებია. გადაიცვალა, ჩაქრა ცხოველას. რა აზრის ხარ ზოგადად იმაზე, რომ შესაბამისი კალიბრი შესაბამის ნადირზე უნდა იყოს გათვლილი? რა თქმა უნდა, მე ძალიან ზუსტად და მკაცრად ვიცავ ამ
წესებს, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში მონადირის მოვალეობა, ვალდებულებაა, რომ ინადიროს იმ ნადირით იმ ცხოველზე, რომელიც არ მიაყენებს ცხოველს დამატებით ტანჯვას და არ იქნება, ასე ვთქვათ, დაკარგული ეს ნადირი მეტად ტყეში არ მომკვდება, არ გამურდლდება, ასე ვთქვათ და არ გახდება ინფექციისა და სხვა ნადირის ლუკმა, ასე ვთქვათ რა. ძალიან გული წყდება ხოლმე, რომ დაჭერილი ნადირი მიდის. ხშირად არ ხდება ხოლმე ჩემ პრაქტიკაში, მაგრამ როცა ხდება ხოლმე ძალიან გული წყდება, ესე ფრინველზეც მაქსიმალურად ვსტილობ რომ მოიზიო ხოლმე, რომ ესოდება იმის გაფუჭება, რომ მოიესრულე და სასიკვდილოდ დაჭერი უნდა აიღო, თორემ მე ცუდია ეს ასნაირად. კარგი, მოდი მაშინ დაუბრუნდეთ ისევ ამ იარაღს და მინდა ვიკითხო ესეთი რამ, აქ ვხედავ ორი განსხვავებული იარაღი არის, მაგრამ განსხვავებული არის რაღაცა მინიმალურ დეტალებში. შეიძლება რომ გამოვყოთ, მკაფიოთ რა შედის არის მინიმალურ დეტალებში. ეს საკმაოდ განსხვავებული მიუხედავად იმისა, რომ გავსება ძალიან, აიღე მეორე ხელში მსგავსება ძალიან დიდია. ჩვენ მოყოლოს. საერთოდ სხვადასხვა იარაღია ესე თქოს რა. ანუ მექანიზმიდან დაწყებული, დამთავრებული ერთი ტიპში კონტაქტი ტიპში იყოს, ეს მონეს მეტი დანარჩენი სხვა არ ყველაფერი. ამას ეს მოძრავი ხო არა აქ? არა. არ ვიცი, აუნა იყოს მოძრავი. ხო, არ ჩანს რა ეს მოძრავი. ფიქსირებულია. მოკლედ რა ხდება ხა? შემთხვევით თუ ეს ძალიან მსგავსი იყო, ჩემთვის შეხედეთ თუ არა, ეს მსგავსება დაიკარგა წავიდა. პირველი, მოდი გამოვიხილოთ ეს იარაღი. ეს იარაღი, ეს მოკლე მცირე კალიბრიანი შაშხანა, ასე ვთქვათ. თავის თავში რაღაც ახალ სიახლეებს გვთავაზობს კიდევ ვინჩესტერი რა. პირველი ის რომ გეჯა არის პლასმასის. ვა, ეს პირველი შემთხვევა არის ჩემს. მე არ შემხედრია ესეთი ვარიანტი. ნუ მყარი პლასტიკია, დაახლოებით ესეთი პლასტიკია ერთად მზადდება საბრძოლო გულოკები. დარტყმა გამძლესაც გამძლე და ძალიან ბევრ დატვირთვას უძლებს ძალიან კარგად. მიუხედავად იმისა, რომ ამ კონკრეტულ ნაწილს არანაირი დატვირთვა არ ადგება სროლის დროს. დამატებული ამას, რომ ვაზნაც არის დაბალი იმპულსური და რაღაც კოლოსალური ენერგიას არ წარმოგვიდგენს გასროლის დროს. მეორე, იარაღი არის ნახევრად ავტომატური. და აღჭურვილი არის დოლურა მჭიდით, რომელიც დახურული ტიპისაა. ესეთი მჭიდები სხვადასხვა ახალია, არ არის ძველი დაგადმოთამაშება. დოლურა მჭიდია, რომელიც არის დახურული და რომელიც ძალიან მყარი და ესეთი შეკრული. რამდენ ვაზნას იტევს? 10 ვაზნიანია. 10 ვაზნას იტევს და ლაგდება როგორც რევოლვერში ტყვიები, აი ისე ტიპის გასაგებია. წრიულად ჩალაგდება შიგნით, ესე იგი. მჭიდი არის გარედან პლასტიკით და ცინკის ჩანართები აქვს რა. რაც არის და დოლურად თვითონ არის ცინკი. მჭიდის მოსახსნელი ღილაკი გადმოტანილი არის კონდახზე. კონკრეტულად სასხლეთი კავის წინ, წითელი ფერის დაკბილული ღილაკი როა და ამ ღილაკის ქვევით ჩამოწევით ვათავისუფლებთ მჭიდს. ჩასმით იგივენაირად ჩავსვათ წკაპ ჩაჟდ. კიდევ რა აქვს აქ საინტერესო. მე შემხედრია დაბალ ხარისხიანი 22 ელერები, რომლებსაც ეს მექანიზმი არც თუ ისე სახარბიელოდ უმუშავებს. მაგალითად მე მაქვს ეგეთი ტოპი, რომელიც აფუჭებს ყველა ჯერზე გადატენვისას ვაზნას. ეს ხშირად დამოკიდებულია ხოლმე მჭიდის ტიპზე. იმ შეურობად მე ის კარგად ვიცი, შეერაღეთ იმას აქვს ჩვეულებრივი რიგითობით ლაგდება ტყვევი მჭიდში და აცურების დროს ახდენს ვაზნის მორყევას და არ მუშაობს. მიწოდება არ გამაღიარებს მოკლედ რა. გასაგები. ამ შემთხვევაში როგორ ფიქრობ, როგორ იქნება ეს ამბავი? ამ შემთხვევაში ბევრად უფრო დალაგებული და ბევრად უფრო გათვლილია ეს სისტემა. როგორც გითხარით, დოლურა მჭიდი იძლევა დოლურა მჭიდის აი ეს ნაწილი. აი ეს ნახეთ როგორი ამოღებული აქვს და მიწოლის დროს ადვილად ადის ტყვია ზედ, რომ შევიდეს სულაში. და ძალა არ ადგება ან ვარს ტყვის თავს, მოგეხსენებათ ადრეს ვიდეოში ვთქვი, რომ 22 ელერის ვაზნა არის დაბალი იმპულსური ვაზნა და გარდა მაგისა თავაკი არის პლომბომის რბილი ტყვის. და ხშირად ხდება ხოლმე აი ამაში მორყევა, აი. დიახ. ატანის დროს ჩაიღრიცება ან მოიღლიტება ნახევარი მხარე და ესეც აქ ოპტურაციას ვეღარ იჭერს. მყარად აღარ ზის მასრაში თან თავაკი. აქედან ხდება გაზების გამომპარება, გაზებს თამოყობა ხოლმე დაუწვავი დენთის ნაწილაკები და პირველი ის რა ბინძურებს სისტემას და როცა ნახევრად ავტომატური იარაღზე გვაქვს საუბარი, ან ნახევრად ავტომატური იარაღში ნებისმიერ დაბინძურება არის შეფერხების წინაპირობა.
გარდა ამისა, ვერ ქმნის იმ შესაბამის წნევას სულაში, რომ ტყვია მიფრინოს როგორც გათვლილია ისე. ნაწილი ენერგიისა იხარ დაუწოვდა. გასაგებია, რომ დისბალანსი წარმოქმნება, ერთ-ერთი მიზეზი ეგ არის ესე. კი ბატონო. გასაგებია. კარგი, რაზე შეიძლება კიდე აქ გამახვირდეს ყურადღება ჩემო მეგობრებო და ვიტყვი ეგეთ რაღაცას, რომ პლასმასის ხარისხით ვერ ვარ მოხიბლული სიმართლე უნდა ითქვას. ხო, უკეთესადაც შეიძლება დაბრძოლება. უკეთესადაც შეიძლებოდა. მოდელს ქვია Wildcat, იარაღი გარდა იმისა, რომ არის პიკატენის პლანკით, არის რელსით არის კიდე ღია სამიზნე მოწყობილობები გვაქვს. ლულის სიგრძე არის 42 სანტიმეტრი და ნახევარი ავტომატური სისტემით არის აღჭურვილი ერთი ზამბარით. წონა ვიცით? წონა არ ვიცით ახლა წონით მოდი ძალიან სრომუქია. კილო 700. ძველი ზღილაკი მოთავსებულია კლასიკურად სასხლეთი გავის უკან. აი. ამ ადგილზე არის ლაპარაკი, ხო? აჰა, გასაგებია. დიახ. და ლულის ტუჩი დამოტებული არის ხრახნი საუნდ მოდერატორისთვის. ან სხვა რაიმე მოწყობილობისთვის. ჭირდება თუ არა საუნდ მოდერატორი 22 ელერს. მე რამდენადაც მახსოვს საკმაოდ დაბალი ხმა აქვს. არა, მაგრამ არანაირი უკუცემა არ აქვს. უკუცემა საერთოდ არ აქვს ამ გითხარით გიოსო. დაბალი იმპულსური ვაზნა. ხო, ფასი გეკითხებიან ხოლმე და ამ მოდელის ფასი არის 1499 ლარი. იარაღს გააჩნია ცეკეთის შემფერხებელი ღილაკი, რომელიც მოთავსებულია სასხლეთი გავის წინ, აი წითელი ფერის. აი, აბა რომელია მაჩვენა? აი ეს დავადებ ახლა და ჩაყვეტა. დიახ. გასაგებია. საკეთი დარჩება ღია. გასაგებია. ჭირის მორგების შემთხვევაში ჩააწვევი და შეგვარდება შეიტანს ახალ ვაზნას რა. ამ იარაღს გააჩნია საღვედე ხრელები, აი ესე თქვა კონდახის ბოლოს და მენახებულ საინტერესო თახ წინ გუდიცაა და თან არის დამტოვებული პიკატინის რელსი, ასე ვთქვათ. სადაც შეგვიძლია ამ ფანარი დავამაგროთ, ან ეგრეთ წოდებული სოშკები ფეხები. ანუ სხვა მოწყობილობა. ასე ლამაზად იფარება არც ჩანს რომ არის. და ფასი რა იყო? 1499 ლარი. 1499 ლარი. ნახევარი ავტომატი. დიახ. ეს არხი მონადირეებისა. Adventures Live Geo. ფრედი, აქვე გვაქვს კიდევ ერთ-ერთი წარმომადგენელი ამ ფირმისა, რომელსაც განსხვავებული სახელიც აქვს, ხო? კი, ექსპერტი ქვია ამ მოდელს. და რითია განსხვავებული? მიუხედავად იმისა, რომ კონტახი არის ანალოგიური, ვაზნების მიწოდების სისტემა არის ანალოგიური, მჭიდიც არის ანალოგიური, დოლურო მჭიდია. დიახ. ეს ორი მოდელი ერთმანეთისგან განსხვავდება პრინციპული სხვაობებით. ანუ როგორც შეამჩნია, ეს არის bolt action სისტემა უკვე. ერთ-ერთი სხვაობა ფაქტიურად ეგრა არის, ხო? ერთ-ერთი ეგ არის და უყურე გეჯავრი მეტალის. გასაგებია, ფასი რა აქვს? ამ იარაღის ფასი არის 1299 ლარი. ლულის სიგრძე იგივე 52 სანტიმეტრია, ნაწარმოებია თურქეთში, ოღონდ ამერიკული კონტროლის ქვეშ, ამერიკული ხარისხის კონტროლის ქვეშ. წონა ვიცით? წონა იგივე იქნება, ბევრი სხვაობა არ იქნება. მე უბრალოდ მეფიქრება იმაზე, რომ ის რომ პლასმასი იყო და ეს რომ მეტალის არის. ცოტა ოდნახო შეიძლება მეტი იყოს რა. მოდი ავწოდოთ, ეგეც გავიგოთ რამდენია. ცველის ღილაკი ამ შემთხვევაში ქვევით არ აქვს. ზევიდან არის უკვე მოთავსებული. პიკატენის რელსი არის მსუბუქი შენადნობის მყარი ალუმინის, ავიაციო ალუმინისგან არის, რომელიც ის მეტალის გეჯაზე. აი უყურა. ერახს ასე გააჩნია მშრალი სამიზნე მოწყობილობები და ლულის ტუჩი ხრახნი, რომელიც შეგვიძლია დავაყენოთ ნებისმიერი სხვა მოწყობილობა, მათ შორის ფანარი. მოდი ახლა ავწოვოთ ეს იარაღი. წონით გამოვიდა 200. 200, კი ბატონო, ცოტა უფრო მძიმეა, მაგრამ მანდ განსხვავება რო გითხრა, ხელში არ იგრძნობა, ოდნავ რა. კარგი ბალანსის კოლობაზე. ეს ორი სისტემა ერთმანეთისგან განსხვავდება.
და ერთი არის გაზო გადამტენის სისტემით აღჭურვილი თუ რა არის? ინერციული სისტემა. ინერციული სისტემა არის? ინერცია. გასაგებია და მეორე არის bolt action სისტემა. დახურული სისტემა. აი სიმძლავრის ამბავი როგორ იქნება აქ? ოდნავ მეტი ექნება დახურული სისტემას, იმიტომ რომ ნაწილი ინერციისა და გადაეცემა ანუ უნდა მოხმარდეს ტყვის გასროლის დროს უნდა მოხმარდეს ამ ავტომატიკის სამუშაოებას. აქ დახურული სისტემა ხელით ვერ გადავტანით. მიუხედავად იმისა, რომ გაზები არ იკარგება არაფერ დახურული სისტემა ესეც პრინციპში, მაგრამ გასროლის დროს ეს იმპულსი იკარგება სატენის გადატანაში. ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ. მაგრამ ბევრად სუფთა სისტემა არის დახურული სისტემა, ხელით გადასატანი, იმიტომ რომ ინერციით როცა ის საკედი ინერციით უკან მოდის, მასას ამოღების დროს იქ ლულაში ჩარჩენილი დაუმწვავი დენთი მექანიზმში შემოვა მაინც. როგორც ეგრეთ წოდებული ტუმბო რო შიგნიდან შემოხაჩავს. დიახ. აი ესე რაშინით. გაწმენდა უნდა ჩაუბერო, გაწმენდა უნდა გაასუფთავებ. არაფერი პრობლემას არ წარმოადგენს ამ რაღაც წმინდა და მოულა პატრონობას ვთქვათ. გასაგებია, საწმენდის საშუალებებიც მაღაზიას აქვს პრინციპში და ჩემო მეგობრებო, ამით ალბათ შეიძლება რომ დავასრულოთ ეს გადაცემა და თუ მოგწონთ 22 ელერები, ძალიან გთხოვთ შეგვეხმიანეთ, დაგვიკომენტარეთ, თუ რამე შეგვეშალა, შეგვისწორეთ, თუ რამე ისწავლეთ და ხო, თუ რამე ისწავლეთ და სარგებელი მიიღეთ, ძალიან გთხოვთ ლაიქები დაგვიწერეთ და კომენტარებიც. ძალიან კარგია სავარჯიშოთ ოპტიკასთან მუშაობის დროს მოზარდებისთვის ისწავლონ იარაღთან მუშაობა, რა თქმა უნდა, უფროსების მეთვალყურეობის ქვეშ და გამომდინარე იქიდან რომ ვაზნა არ არის ძვირი, ძალიან კომფორტული ხდება ამ იარაღიდან რაღაცის შესწავლა იარაღის თემაში, ასე ვთქვათ რა. ანიბანი იწყება აქედან. კარგად ზამბებოდეთ. დროებით. ჩვენი არხის მხარდამჭერები